ეს ტერეფანში გუბჩაგდებს ირაკლი ნატრიაშვილი, ჩვენი კვაჭი, თამაშობს რუმინეთის ბარუში, თემურმა უკვე მოგახსენოთ აგერ, დამწყებდნენ ჩვენები პირველი, დავით ზირაკაშვილი დგას, დავით ზირაკაშვილი 21 კაპიტანია ბორჩალოშნების ისტორიაში, არის მეოთხე რუსთაველი, მესამე პირველ ხაზელი და მეცამეტე ფორვარდი კაპიტანი, აი ამდენი კაპიტანი ყავს, ვატარებ დღეს 127 მატჩს და მოგებული გვაქვს 75. ავაგზეთ ეს სწორე ვერ აგდო, ერთი წუთი მიიწურა 0-0, ფაქტობრივად თამაში დაიწყო ერთი წუთია, მაყურებელი უკმაყოფილო გასაგებია, არაფერი არ მოხდა რა, იმა და არ დღეს ჯარიმა იყო, ჩვენ ემ ააგდეს, სწორედ ვერ ააგდეს, ცოტა ნიავია და შეიძლება ეს ამითი გავამართლოთ, ესეთი ამგვარი უზუსტობა. და ნახოთ ახლა საჯი მესამედ როდის დაუსვენს. აა ჩვენ ჩაგვიარდმურთი ბესო უდესიანი ბიძინა სამხარაზე, მეკო კვირიკაშვილი ირაკლი გიორგაძე, დათო კაჭარავა, შემდეგ ირაკლი მაჩხანელი. 5 მეტრი გარჩება გელონდა, უფრო ნაკლები კიდევ. მიასწრეს ბიჭებმა იქ გადაყრაზე, სამხარაძეა თუ გამოვაბა ბურთი დროზე იქიდან ვერ გამოვიდა, მაგრამ მაინც აი ჩვენები თამაშობენ, ჩვენები აკონტროლებენ იმ ბურთს, ქართველები აკონტროლებენ და რა გარჩება 5 წუთი. 5 მეტრი ლელომდე და ბურთი ჩაიხურა და რადგანაც გადაყრაში ჩვენებმა იაქტიურეს და ისინი აწვებოდნენ, ამიტომ საჯმა შერკინება გვიბოძა ჩვენ. მატჩის პირველი შერკინება. იყო ერთი ჯარიმა, ერთი ტერეფანი და ახლა პირველი შერკინება. ვნახოთ როგორ დადგები. ან 2 წუთია გასული 0-0, მაგრამ შერკინებაში ვაგდებ ჩვენ ბურთს, ამიტომ ჩვენერი შესატევი პლაცდარმი გვაქვს. არადა რა კარგად გამოუშალეთ კიდე რა თამამად. ახარებს რომ აი რიჩი დიქსონის ხელში გუნდი ესე თამამად ათამაშდა. მარცხენა შეაგდებს, მარცხენა აგდება შერკინებაში ბურთს, აი მარცხენა ფთაზე კიდის ხაზიდან 10 მეტრია ბიზნეს სამყაროზე შეიტანა შერკინებაში ბურთი, ბესო უდესიანს უდევს ბურთი, საჯმა გაიშვირა ჩვენსკენ ხელი, ჯარიმა იქნება, დიახ. ბესოში თამაშგარედან ეთამაშნენ, თან ადრე წამოდგნენ და რა შეიძლება ეკლა კარში შეიძლება დავარტყოთ, მაგრამ დავით ზირაკაშვილი ძახის მეკოსეუნება, მოდი დაარტყი ფეხით, მიარტყი ბურთი, გადავიდა რო ხიდაზე, ავაგდოთ 5 მეტრიან ტერეფანში ბურთი, ალბათ შეგუნდა შეგუნათ მოლი და თამაშოთ. მოლი თუ შევიტანთ და ესე ძალისმიერი მიწოლით მიძალებით, კარგი იქნება, თუმცა და ხაზზე გავიტანთ და რაღაც ხარა მე წამოვიწყო. ირაკლი ნატრიაშვილი აგდებს მეორე ტერეფანში ბურთს, სრული ტერეფანია, ავაგდეთ იალაბაძე მოხშნა ორი ხელით, 5 მეტრის ნიშნულია მოლი, დავძარი ცოტათი, კიდე დავძარი, რაღაშობა, შემდეგ ველოში შევახციეთ თუ არა, ნახოთ. დიახაჯმა შემართა ხელი, მატჩის პირველი ველო მეოთხე წუთზე და გასარკვევი ვექნება, ან ეხლავე გავარკვევ ან მერე მატჩის მერე თუ ვინ შეიძლება ისწრებო. პირველი კოლექტიური ლელო ასე დავარქოთ დღევანდელ შეხვედრაში, ზაალ ამ შეტევასა და მის კარგ დაგვირგვინებას, ანგარიში გაიხსნა 5-0 წინ საქართველოს ნაკრები. დღეს ბევრ ლელოს ვნახავთ, რა თქმა უნდა, დღეს იქნება ლაღი თამაში აუცილებლად და პრინციპული თამაში საქართველოს ნაკრებისათვის. არა იმიტომ, რომ მას მეტოქეთ უკრაინის ნაკრები ყავს და ეს რაიმე ძალას წარმოადგენს, არამედ იმიტომ, როგორც გუნდის მთავარმა მწვრთნელმა რიჩი დიქსონმა თქვა, წლევანდელ სეზონში ყველა მატჩ საქართველოს ნაკრები უდიდესი პასუხისმგებლობით მოეკიდება და თითოეულმა მორაგებემ თამაშიდან თამაშამდე უნდა დაამტკიცოს, რომ ის ღირსია ჩაიცვას ეროვნული ნაკრების კვართი და იასპარეზოს მსოფლიო თასზე შემოდგომაზე. მერაბ კვირიკაშვილი ემზადება ჯარიმის დასარტყმელად, ჩვენი მთავარი დამწყმელი მერაბ კვირიკაშვილი თქვენს ეკრანზე მეათე ნომრით. მერაბი უმიზნებს კარსიკი კადრში ჩანდა, რომ ირაკლი ნატრიაშვილს ულოცავდნენ, ამდენ ალბათ მას ეჭირა ბურთი, ჩვენიც მიაწვნენ და ალბათ ირაკლი ნატრიაშვილს ჩაეთვალა ისინი. ჩავთვალოთ ჩვენც ირაკლი ნატრიაშვილს და ანგარიში ამასობაში უკვე 7-0. მეხუთე წუთზე 7-0. წინაჯერზე უკრაინა, აი გამეორებაზე ხედავთ, შენიერი ხედია ახლოდან, სად არის ბურთი, წამოიშლებიან, მე ალბათ გამოჩნდებოდა, რომ ირაკლის ეჭირა ის ბურთი. ასე თუ ისე 7-0-ია. წინაჯერზე უკრაინა აქ იყო 2005 წლის 26 თებერვალს, თითქმის 7 წლის წინ ეროვნულზე იყო ის თამაში, დამთავრდა 65-0 და 4 ლელო იმ მატჩში გავიტანეთ პირველ ტაიმში. ახლა რატო ვამახვილებთ ამაზე ყურადღებას? მას მერე აი როგორც იქნა 1000-ზე შემოვიდა გულათა და არიწვის პრემიალური სისტემა და დღეს ჩვენი მიზანი არა მარტო გამარჯვება და თან დიდი ანგარიშით გამარჯვება რა.